Gazerashvili BBC-ის წინააღმდეგ თავდაცვის ყოფილი ministri ყველაზე სანდო მაუწყებელს უნდობლობას უცხადებს და სამართლებრივი დავის დაწყებას აპირებს. ფაქტების უზუსტობა და არასწორი ინტერპრეტაცია სკანდალური საგამოძიებო ფილმის წინააღმდეგ გაზერაშვილის მთავარი არგუმენტებია. თავდაცვის ყოფილი ministri ეგრეთ წოდებული call center-ების საქმესთან მის კავშირს უარყოფს ეს იმ ფონზე, როდესაც ჟურნალისტური გამოძიებით ყველა გზა გაზერაშვილთან მიდის. BBC-ის სატელევიზიო გამოძიებამ გაზერაშვილის დანაშაულებრივ საქმიანობაზე არგუმენტები გაუმყარა ქართულ ოცნებას. Naționalurii მოძრაობა კეზერაშვილის გამართლებას ცდილობს, ოპოზიციის სხვა წარმომადგენლები კი გამოძიების შედეგებს ელოდებიან. Ნინო არგულიანი ამ თემით პირდაპირ ეთერში. Ნინო, როგორც ვიცით, ამერიკის ელჩმაც გააკეთა პირველი კომენტარი, რომ გაგვაცნო რას ამბობს კელი დეგნანი. Levan, BBC-ის სკანდალურ გამოძიებასთან დაკავშირებით რამდენიმე წუთის წინ დიახ ამერიკის ელჩმა ისაუბრა კელი დეგნანი ამბობს რომ ამ მასალებმა და ამ საგამოძიებო ფილმმა კიდევ ერთხელ დაადასტურა რამდენად მნიშვნელოვანია ჟურნალისტიკაში საგამოძიებო ნაწილი იმისთვის რომ საზოგადოებას რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია ქონდეს ამა თუ იმ თემასთან მიმართებაში კელი დეგნანმა იმედი გამოთქვა რომ ქართული მართლმსაჯულებად აქტიურად გამოიძიებს ამ საქმეს, რადგან როგორც BBC უწყება და როგორც ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, საქმე არის ტრანსნაციონალური და საკმაოდ ბევრ ქვეყანას ეხება. დაუწესდება თუ არა ამერიკისგან სანქციები თავდაცვის ყოფილ მინისტრს საქმის მასშტაბურობიდან და თაღლითურად მითვისებული თანხების რაოდენობიდან გამომდინარე. დღეს კელი დეგნანმა თქვა, რომ აღნიშნულთან დაკავშირებით წინასწარ ვერ ისაუბრებს. Ჩვენ წინასწარ არ განვშით სანქციებს. Ეს არის კარგი მაგალითი იმისა, რამდენად მნიშვნელოვანია საგამოძიებო ჟურნალისტიკა. ხელისუფლების მიერ ჩატარებული გამოძიება, რათა მიაწოდონ ასეთი ინფორმაცია საზოგადოებას, რომელიც ღია და დახურული წყაროებიდან არის მოპოვებული, რაც ქმნის საფუძველს ამ ტიპის ზომებისთვის. ცხადია, ჩვენ თავადაც ვაწარმოებთ ზედმიწევნით პროცესს, რომ შევაფასოთ ინფორმაცია, ვიდრე რაიმე ნაბიჯს გადავდგამთ. BBC-ის მსგავსი გამოძიება მნიშვნელოვანი კომპონენტია. ვიმედოვნებ, რომ საქართველოს ხელისუფლებას ექნება შესაძლებლობა თავად გამოიძიოს ამგვარი ბრალდებები და თავად აწარმოოს გამოძიება. ეს იმ ტიპის ინფორმაცია, რომელიც შესაძლოა ამ ყველაფრის ნაწილი გახდეს. BBC-ის საგამოძიებო ფილმის შემდეგ ოპოზიციას კეზერაშვილის დაცვა უჭირს, თუმცა მის დაცვას ის პარტიები მაინც ახერხებენ, რომელსაც კეზერაშვილი პირდაპირ თუ ირიბა დააფინანსებს. ოპოზიცია ვერ ამბობს, რომ არენდობა BBC-ს, თუმცა ამბობს, რომ კეზერაშვილის დანაშაულის ნაკლებად ჩება, ეს ნაკლებად ჯერათ. ეს ეხება ბუნებრივია ოპოზიციის ერთ ნაწილს, მეორე ნაწილი კი ხას უსვამს იმას, რომ ახლა იმ პოლიტიკურ პარტიებს მინიმუმ უხერხულობა უნდა ქონდეთ, რომელსაც კეზერაშვილი აფინანსებს, რადგან გაირკვა, რომ ქართული ჯარის შემდეგ კეზერაშვილი ახლა უკვე თანხებს პენსიონერებს მპარავს. ყურადღება, რა თქმა უნდა, მივაქციოთ იქ გამოქვეყნებულ მასალებს, მაგრამ ეს ჯერ კიდევ არნიშნავს ადამიანის დადანაშაულებას და სისხლის სამართლებრივ პასუხისმგებლობაში მიცემას. Მე ვიცი, რომ სტანდარტი ევროპული არის ბრიტანული, რომ როცა გაჟღერდება ესეთი ინფორმაცია, რეაგირება თუ დაჩათვლის ძალოვანი უწყებები, ეს შესაბამისი, რომ მაღალია სტანდარტი, იწყება გამოძიება. ასეთი პოლიტიკის კეთება სწორია? Არა, ეს მე ვფიქრობ, რომ სანამ არ დადგება მართლმსაჯულების ვერდიქტი, ამაზე საუბარი არის ნაადრევი. თუ დადასტურდა ის, რომ კეზერაშვილი იყო ამ თაღლითური სქემის მონაწილე, კიდევ ერთხელ თუ დადასტურდა მეორე დანაშაულის პრეზუმციას ვიცავ ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა ეს ნიშნავს იმას, რომ კონკრეტულ პოლიტიკურ სუბიექტს, ამ შემთხვევაში ნაციონალურ მოძრაობას, აფინანსებს ადამიანი, რომელიც თაღლითური სქემის მონაწილეა და შესაძლოა აი ამ სწორედ ამ გზით მოპოვებული ფინანსებით ახდენდეს დაფინანსებას. ეს რა თქმა უნდა დამაზიანებელი იქნება ნებისმიერ შემთხვევაში. უმძიმესი ბრალდება და ვფიქრობ, მათ შორის მორალურად ძალიან დიდი ტვირთია არა მხოლოდ ცალკე კეზერაშვილისთვის, როგორც ესეთი, არამედ მათ შორის იმ პოლიტიკურ ძალებისთვის, რომლებიც ღიად ამბობდნენ, რომ ისინი იღებდნენ მხარდაჭერას და ფინანსურ დახმარებას ბატონი კეზერაშვილისგან. ამიტომ მე ბრიტანული სასამართლო, რა თქმა უნდა, იმსჯელებს ამ საკითხზე და რამკისებულებები ამას ამ მიმართებაში მიუხედავად, რომ პანამას დოკუმენტებზე იყო საუბარი, ამას დასჭირდება გარკვეული დრო, მაგრამ მნიშვნელოვანია, რომ სიმართლე დადგინდეს.
Martoli Bardia, David Kezerashvili, Danashaule Bebze, Uke, Didi Khania, Saubrobs, Tumca, BBC, Smier, Gamo, Kweknebuli, Documente, Bishemdeg, Isini Amboberom, Ahau, Kweut, Huarim, Tkicebule, Bebi Arsebobs, Kezerashvili, Sina, Degda, Elo, Debian, Turasit, Kweut, Saertar, Šorso, Martim, Sađule, Batau, Dacuis, Hopil, Ministran, Dakav, Širebi, Tumca, Manam, De Amboberom, Nișnolovani, Arom, Europa, Kezerashvili, Sakartolos, Gadmos, Cesradgan, Sakartolos, Imasuke, Mijgiliaks, da, Sakartoloshi manu da moihados kartuli jaristvis moparuli milionebis gamo. Dghes kartulotsnebas isits ainteresebs ra sitqvian is europarlamentarebi romlebits David Kezerashvilis media menedjerat da khshir shemtkhovashi devnil menedjerat moixsenieben. Araperi utsxo am adamianistvis ar ari vinaidan mas aranaeri resursi ar gaachta da soret omis shemdeg gakhta ერთ-ერთი მდიდარი ადამიანი მსოფლიოში, რომელიც მართავს პოლიტიკურ პროცესებს საქართველოში და არა მარტო პოლიტიკურ პროცესებს. ექსტრადირების საკითხთან დაკავშირებით იყო ოფიციალური მიმართვა, ეს ეხებოდა ჯარის ძარცვის თემას კეზერაშვილის მიერ, რაც უკვე დადასტურებული ფაქტია სასამართლოში და რაც პოლიტიკური სარჩულიც არ უნდა დაუდონ, რასაკვირველია ამ ფაქტებს გააჩნიათ საკმაოდ მყარი საფუძველი წინასწარი გამოძიებით მიერ დადგენილი. ერთ მხარეს არგუმენტებს ამბობს BBC და მეორე მხარეს გუბასთანიკიძე მაგალითად. ეს მე მგონია რომ საკმაოდ მკვეთრად არჩვენებს ამ შემთხვევაში, შეიძლება ის მხარეს შეიძლება იყოს სწორი პოზიცია და მე მგონი ამით ყველაფერი ნათელია. კეზერაშვილის დაფინანსებით, ვინც მუშაობს საქართველოში პოლიტიკური გეგმების განხორციელებაზე, აი მათი მდგომარეობა როგორია და რა პასუხს გასცემენ იგივე, აი ამ საკითხთან დაკავშირებით, რომელიც დღის ეს რიგში დაისვა. ვიღაცები სწორედ ამ ბინძური ფულით იღებენ ხელფას. ნათლად ჩანს და პასუხი გაცენ იმ ევროპარლამენტარებმა ახლა საკუთარ გადაწყვეტილებას, სადაც მე დავით კეზერაშვილი არის მედია დევნილ მედია მენეჯერად გამოყვანილი და ამ კუთხით ფაქტიურად მათ შეურაცხყოფა მიაყენეს როგორც საქართველოს მოსახლეობას, ასევე შეცდომაში შეიყვანეს მთელი ევროპული საზოგადოება. Dazaralebuli adamiani da moparuli milionebi BBC megre tsodebuli call centrebis taglitobis ukan David Kezerashvilis gvari akhsena da konkretuli gvarebi daasakhela tu rogor kavshirdeba Kezerashvili am taglitur skemastan sapasukhot ki Kezerashvili soplioshi qvelaze sando medias samartlebrivi David emukreba. Madluba, Kronikis eterši, Ninu Arghulianis aubrobda.